სხვადასხვა ჩემ შულს კიდე რამ უშოლა, იცით რომ მაინდამაინც არ იცით რა, ოთახში გაზრდილი ადამიანი იყო. დაამთავრა სკოლა და წავიდა უკრაინაში. მაინდამაინც კი არ იცოდა, იცით აი აქ ადამიანებსაც მაინდამაინც. გეთახმებით, თულია ეს. მაგრამ სამაგეროდ ჰქონდა ეს იდეალიზმი და განწყობა ჰქონდა, იცით რომ კედელს გაანგრევდა თავი და აი კი, მაგრამ ხონდა მიზანი. არ გიწყიდოთ რა, ახლა მე თქვენ შვილთან დისტანცირდი 98-19 წლის შემდეგ. ჟვარიასთან არჩია ტანგოსეკვა და მე არ მესიამონა რა, მე გულწრფელი ვარ და ყველა მიცით ჩემი ხასიათი. მაინც აი შევარნაძის სისტემა გააგრძელა მიშამ. პირამიდული სისტემა ქონდა შევარნაძეს, მიშამაც ეს გააკეთა, ბიძინახო საერთოდ დაგვახურა თავზე ეს იდიოტური პირამიდული ვერტიკალი. ამას უნდა დავეხსნათ. მიშა თუ ამას განჭრეს რომ აი ის გზა იყო წარსულისა და აი დახსნილობითა და დემოკრატიით თუ მოიგებს საქართველოს ხა ვერაფერი. მაგრამ ეხა თქვენ როგორ ფიქრობთ, ეხა მაშინვე აი ესეთი დემოკრატია ამერიკული რო დაწყებული ყო აქ ჩვენ შეიძლება ვერ გავიდოთ 200 ასკაზო დრო არ გვაქვს.